შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მონაცემებით გასულ წელს საწარმოო შემთხვევათა შედეგად დაიღუპა 59 და დაშავდა 199 ადამიანი. სულ 2011 წლიდან 2018 წლის ჩათვლით დაღუპულია 376 და დაშავებული 1091 ადამიანი. ამ სტატისტიკიდან შეგვიძლია გამოვიყვანოთ, რომ საშუალოდ ოფიციალური მონაცემებით 100,000 დასაქმებულზე საქართველოში დაღუპულთა რაოდენობა 2.75 შეადგენს, რაც საშუალო ევროპულ მონაცემზე სულ მცირე ორჯერ მეტია, ხოლო საუკეთესო მაჩვენებელს ფინეთის 0.3%-ს თითქმის 10-ჯერ აღემატება. თუმცა სტატისტიკურად უკეთესი მაჩვენებელია ვიდრე საფრანგეთში, ლიეტუვასა და ლიტვაში და რუმინეთში, მაგრამ აქვე უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს მონაცემი თვითდასაქმებულებსაც მოიცავს, ხოლო თვითდასაქმების მაჩვენებელი საქართველოში საშუალო ევროპულს 3-ჯერ აღემატება და მთლიანად დასაქმებულთა თითქმის ნახევარს შეადგენს. თვითდასაქმებულთა დათვლის მექანიზმის ხარვეზიანობიდან გამომდინარე, საწარმოო შემთხვევების დროს დაღუპულთა რაოდენობა 100,000 დასაქმებულზე სავსებით შესაძლებელია ყველაზე ცუდ ევროპულ მაჩვენებელს ბევრად აღემატებოდეს. ამდენად, საწარმოო შემთხვევათა რაოდენობა და უცვლელი გარკვეული თვალსაზრისით მომატებული სტატისტიკა მიუთითებს, რომ ამ სფეროში მნიშვნელოვანი პრობლემები ნარჩუნდება და გამოწვევები კონკრეტულ პასუხებს მოითხოვს. ეს პირველი აუდიტორია, მე გიორგი გვიმრაძე. მოგესალმებით, დღეს ჩვენ ცოცხალ ეთერში დღეიდან ჩვენ ერთმანეთს ცოცხალ ეთერში შევხვდებით. დღეს ვსაუბრობთ შრომის უსაფრთხოებაზე, იმაზე თუ როგორ უნდა იყოს უზრუნველყოფილი შრომის უსაფრთხოება და რა როლი აქვს უსაფრთხოების უზრუნველყოფაში სახელმწიფოს. ჩვენს აუდიტორიასთან და ჩვენ სტუმრებთან ერთად განვიხილავთ ამ საკითხებს. დღეს კი ჩვენი სტუმრები იქნებიან აკაკი ზოიძე, პარლამენტის ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა უზრუნველყოფის კომიტეტის თავმჯდომარე, ზაზა ბარბაქაძე, მეტროპოლიტენის დამოუკიდებელი პროფკავშირის ერთობა 2003-ის წევრი და ნინო ხელაია, პირველი არხის ანალიტიკოსი. პირველ რიგში მინდა აუდიტორიასთან კითხვით დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად გვაქვს შრომის უსაფრთხოების სფეროში, შრომის უსაფრთხოების ნაწილში სისტემური პრობლემები? ანუ გულისხმობ იმას, რომ ჩვენ გვჭირდება სისტემური მიდგომა უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად და თუ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი ინდივიდუალურ ინიციატივებზე უნდა გადავიდეს, გისმენთ, დაიწყეთ თქვენ. მოგესალმებით, ქავთარაძე ირაკლი, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის პირველ კურსელი. პირველ რიგში მინდა დავიწყო საუბარი იმის შესახებ, თუ ჩვენ გვაქვს იმის პრეტენზია, რომ ვართ განვითარებადი ქვეყანა, არ უნდა გვიწევდეს საუბარი იმის შესახებ, რომ ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ არ ხერხდება შრომის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ასევე მნიშვნელოვანია ფუნდამენტალურად ისეთ საკითხები, როგორიც არის მაღაროელების პრობლემა, მუშების სიკვდილიანობის ზრდა. რა შეგვიძლია ჩვენ ხალხს ამ შემთხვევაში სამწუხაროდ არ შეგვიძლია რეგულაციის მიღება, თუმცა ერთადერთი პროტესტის სახით გამოსვლა შეგვიძლია, ასევე შეგვიძლია იმ ხალხს, რომელსაც ჩვენ უცხადებთ ნდობას და ასევე ვაძლევთ მანდატს და საშუალებას, რომ დაეხმარონ ამ ხალხს, აღმოხვრან ეს პრობლემა. რთულია იმის შესახებ საუბარი, რომ ეს პრობლემა არ ეხება წამყვან სახელმწიფოებს, ბუნებრივი ეს პრობლემა ყველგან ხდება, ხო? ანუ რთულია ამის პრევენციის საშუალებების დადგენაც, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ შევცვალოთ ეს მიდგომა, ასევე გავაპროტესტოთ, ამოვიღოთ ხმა იმის შესახებ, რომ არ უნდა კვდებოდნენ ამდენი ადამიანი იმის გამო, რომ ვერ ხერხდება სამწუხაროდ შრომის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. მადლობთ, გისმენთ. მოგესალმებით, ანა გრძელიშვილი, ჰუმანიტარულ სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტი. დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემას შევეხებით, შრომით უსაფრთხოების დაცვას, რაც ვფიქრობ, რომ ჩვენს ქვეყანაში მთავარი გამოწვევაა, რადგანაც სტატისტიკამაც არ ჩვენაა ეს და დაადასტურა. შედეგად ჩვენ მივიღეთ, თქვათ, შახტაში, როდესაც 4 ადამიანი დაიღუპა, ამის შემდგომ 2018 წელს რეგულაციები. თუმცა ვფიქრობ, რომ ეს რეგულაციები არ არის საკმარისი, იმიტომ რომ თუნდაც კერძო სექტორში არ აქვს უფლება, რომ რიგ გარეშე მოაწყონ, თქვათ, ინსპექციებმა შემოწმება, შედეგად ვიღებთ იმას, რომ არ არის აღსრულების მექანიზმი გამართული. და ვფიქრობ, რომ ადამიანები, ბევრი კითხვა გროვდება ამ თემის ირგვლივ, შესაბამისად პროტესტიც არის, თუმცა არ არის გამოხატული, არ აქვს აქტივიზმის ფორმა, შედეგად უნდა გააქტიურდნენ პროფკავშირები, უნდა შეიქმნას, თქვათ, ისეთი აქტივობები, რომლებიც გააცნობიერებს ამ ადამიანებს, მიაწვდენ ხმას რეალურად და თქვათ, შრომის კოდექსის შესახებ ძალიან ბევრმა არ იცის დღესდღეობით და შედეგად ვიღებთ სრულიად ინფორმაციულ ვაკუუმს და ვფიქრობ, რომ უნდა შეიქმნას მსგავსი პროგრამები, რომლებიც დაეხმარება მათ და არანაირ შრომა არ ღირს, არც თქვათ სიცოცხლის გარისკვის ხარჯად და არც რაიმე მონურ სამუშაოდ. დიდი მადლობა. გისმენთ?
მოგესალმებით, გოგა ფოლოდაშვილი, ქართული უნივერსიტეტის სამართლის სტუდენტი, მაგრამ დღეს წარმოადგენს საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდულ ორგანიზაციას. მინდა ვისაუბრო იმ პრობლემებზე, რომელიც დღეს არსებობს ამ სფეროში. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ საქართველოს როდესაც დაიწყო მუშაობა ამ კუთხით, შრომითი უფლებების რეგულაციის კუთხით, მუშაობა ძალიან მალევე შეაჩერეს ეს პროცედურები. 2006 წელს გაუქმდა სპეციალური აპარატი, რომელიც მუშაობდა შრომითი უსაფრთხოებების დაცვაზე. ხოლო შემდეგ 9 წლიანი პაუზა იყო, ამის შემდეგ 2015 წელს დაიწყეს უკვე აქტიურად მუშაობა იმისთვის, რომ რეგულაცია მომხდარიყო, ეს ევროკავშირის გვავალდებულებდა ჩვენ, რომ მიგვეღო ეს რეგულაციები, ამის შემდეგ უკვე დავიწყეთ მუშაობა, შეიცვალა რა თქმა უნდა კანონმდებლობა, ძალში შევიდა ახალი კანონმდებლობა, რომელიც არეგულირებდა ამ სფეროს. თუმცა უნდა აღვნიშნოთ ის ფაქტი, რომ 40 ინსპექტორი არსებობს დღეს საქართველოში, ხოლო არსებობს 600,000-ზე მეტი სუბიექტი, ბიზნეს სუბიექტი, რომელსაც ეს 40 ადამიანი არ ყოფნის. საჭირო არის ამ ინსპექტორების დამატება იმისთვის, რომ შრომითი უსაფრთხოება დარეგულირდეს. თქვენ უკვე გადახვედით საკითხზე, რასაც კანონის აღსრულების ნაწილი ქვია, მაგრამ პირველი, მოდით, მინდა თუ ვინმეს გაქვთ პასუხი ამ საკითხთან დაკავშირებით, ან მოსაზრება თქვენი. რამდენად ეს არის უსაფრთხოების სფერო, რამდენად არის თქვენი მოსაზრებით რეგულაციების საგანი და ხომ არ უნდა იყოს ის ყველაფერი უფრო თავისუფალ ბაზარზე მინდობილი საკითხი. აი აქეთ თუ შეიძლება რომ მიეწოდოთ ტელი. მოგესალმებით, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური გაერთიანება თავისუფალი აუდიტორია. აი გისმენთ რა რას ნიშნავს თავისუფალ ბაზარზე მინდებული? აი მაინტერესებს. აი როდესაც საკითხი ეხება ადამიანის სიცოცხლეს, ხო, ჩვენ მაგალითად მეტყიბულიდან ვარ წარმოშობით და ვახსენეთ წეგანის მეშახტეების პრობლემა და ადამიანები იქ კვდებიან, ხო, რა თავისუფალ ბაზარზეა საუბარი და რას უნდა მივენდოთ? აქ საჭიროა რეგულაცია. რეგულაცია საჭიროა როგორც იმ დამხირავებელი ორგანიზაციის მიერ, კომპანიის მიერ საქმეში თუ რაღაც არის და ასევე იმის მეშახტების მიმართ, რომ მათთან ელემენტარული კომუნიკაცია გქონდეთ, რომ შენ რომ რამე დაგემართოს, ან დაშავდე, ან გარდაიცვალო, ღმერთმა ყველა დაიფაროს, პასუხი მე უნდა მომთხოვო სახელმწიფო, ამაზე რეგულაცია უნდა არსებობდეს, ამაზე ჯანდაცვის კომიტეტი უნდა მუშაობდეს, ამაზე პარლამენტი უნდა მუშაობდეს და არა იმ ეფემერული და უაზრო რაღაცებით იყოს საქმეები დაკავებული, რითაც დღევანდელი პარლამენტია დაკავებული და წინა პარლამენტის და საერთოდ რაც დამოუკიდებელი ვარ და აი ეს კომისიები რაც არსებობს, ერთ წუთი დავასრულებ რა ინსპექციები და კომისიები რაც არსებობს, რომელიც რეალურად მხოლოდ იმ კომპანიებში შედის, თუ კომპანიამ გამოთქვა სურვილი. შეხედეთ რა არსებობს კანონ პროექტი, როგორი კანონი არსებობს საქართველოში ამ ინსპექციებთან დაკავშირებით. ინსპექცია მხოლოდ იმ კომპანიაში შედის, რომელი კომპანიაც გამოთქვამს სურვილს, რომ მას აუდიტი ჩაუტარდეს. რომელი კომპანია გამოთქვამს საქართველოში სურვილს, რომ მასთან აუდიტი შევიდეს. არც ერთი კომპანია არ გამოთქვამს ამაზე სურვილს და ეს არის პრობლემა და აი ეს არის საბჭოთა კავშირი, ხალხო დამიჯერეთ. ესეთი რაღაცა არც ერთ ევროპულ სახელმწიფოში არ არსებობს, ხოლო საქართველოში შეიძლება შევხვდეთ ასეთ რაღაცას, რომ ნებაყოფლობითი იყოს აუდიტის ჩატარება, ხო? ეს როგორი სისტემაა ეს? თუ შეუძლია ვინმეს რომ პასუხი გაუქცეს ამ აუდიტორიაში. ახალი რედაქციით კანონში ეს ასე არ არის. აღარ არის ასე შეიცვალა? ნამდვილად არ არის. ერთ წელია? მაშინ მე მქონია ინფორმაცია ამ სტარტში. არა უშავს, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია ის ფაქტი, ინსპექცირების ნაწილში პრობლემები რჩება თავისთავად, აი მაგალითად ახსენეს ის რომ არასაკმარისი რაოდენობა არის ინსპექტორების კვალიფიკაციის პრობლემა რჩება, მაგრამ ის რომ თქვათ აუცილებელია ნებაყოფლობითი ფორმა ეს აღარ არის. სავალდებულოა უკვე. როცა იყო ამის გამკაცრება, ეს ასე არ მოხდა და დღეს ხედავთ რომ ტყიბული დაცლილია და ამ გზაზეა ჭიათურას და ბატონ აკაკის მივცემთ საშუალებას რომ უპასუხოს ამ საკითხებს. გისმენთ. მოგესალმებით, თეონო მაჭარაშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პოლიტიკის მიმართულების სტუდენტი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენმა ქვეყანამ მიიღო შრომითი უსაფრთხოების რეგულაციები, არსებული მდგომარეობა არა თუ გაუმჯობესდა, არამედ პირიქით უარესობისკენ მიდის და ყოველწლიურად იზრდება. ყოველწლიურად იზრდება იმ ადამიანთა რიცხვი, რომელიც ზარალდება შრომითი უსაფრთხოების დარღვევის გამო. შესაბამისად ვთვლი, რომ სახელმწიფოს უნდა ქონდეს იმის ბერკეტი, რომ თანაბრად იყოს გადამოწმებული საჯარო და კერძო სექტორები. დამეთანხმებით კერძო სექტორში ნაკლებად არის ის პასუხისმგებლობა მიღებული, რომელიც მათივე დასაქმებულის სიცოცხლეს და ჯანმრთელობის მდგომარეობას ეხება. ამ ადამიანებს უწევთ იმ ფიზიკური შრომის გაწევა, რომელიც წესით მათ საქმიანობაში არ შედის, თუმცა კომპანია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გადამოწმებას საერთოდ არ ახერხებს. ვფიქრობ, რომ ამ სავალალო მდგომარეობის ფონზე სახელმწიფომ უნდა გაატაროს მყისიერი ღონისძიებები იმისთვის, რომ ეს მდგომარეობა გამოსწორდეს, რადგან არსებული რეგულაციები ვერ ახერხებს ამას. დიდი მადლობა, ნინო, შენ მინდა კითხო. რატომ უნდა აწესრიგებდეს სახელმწიფო შრომის უსაფრთხოების საკითხებს
რატომ არ შეიძლება ეს ყველაფერი მინდობილი იყოს კერძო ინიციატივებზე? მოგესალმებით. აქ დაისვა მრავალი საკითხი უკვე. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ცხადია შრომის უსაფრთხოების საკითხი დღეს სახელმწიფოში დგას ერთ-ერთ ყველაზე პრობლემურ საკითხად და ცხადია, რომ საჭიროებს მყისიერ და გარკვეულწილად კოორდინირებულ ინსტიტუციურ მუშაობასაც და ეს აუცილებლად საჩქაროდ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ თქვენს მიერ ნახსენები ეს სტატისტიკაც მოწმობს საწარმოო შემთხვევების. მეორე საკითხი არის ის, რომ როგორც წესი დისკუსიები, რომლებიც სოციალურ შრომის უსაფრთხოების შესახებ მიმდინარეობს ხოლმე, როგორც წესი მიმდინარეობს საკმაოდ პროფესიულ ჭრილში. გულისხმობ იმას, რომ ის საკითხები თუ რა აგვარებს, მაგალითად შრომის ინსპექციას, რა პრობლემები არსებობს, იქ კვალიფიკაციების არარსებობა, კონკრეტული კანონმდებლობის არსებობა ან არარსებობა, ან აღსრულების საკითხი, ყველაფერი ეს არის პრინციპში რაღაცნაირად პროფესიონალიზებული დისკუსია, რომელიც ხშირ შემთხვევაში მოსახლეობისთვის არ ტოვებს იმის საშუალებას, რომ ისინი აქტიურად იყვნენ ჩართულები და ინფორმირებულები იყვნენ ამ ყველაფერზე, საერთოდ რა პროცესები მიმდინარეობს შრომის კანონმდებლობის ირგვლივ. მაგრამ რა მინდა რომ ვთქვა, რომ რეალურად ეს პროფესიული საკითხები ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც არ უნდა დაგვავიწყდეს, ეს არის, რომ შრომის უსაფრთხოების საკითხის მოგვარება არის ცალსახად პოლიტიკური საკითხი. პოლიტიკური საკითხი გულისხმობს, რომ იქ დგას პოლიტიკური პასუხისმგებლობები. და აქ მინდა ასევე განმარტო ერთი ნახსენები იქნა რეგულირებები და ბაზარი, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე ესეთი არ არის ხოლმე ცალსახად ცხადი რა კავშირია ეკონომიკურ სისტემასა და შრომის უსაფრთხოებას შორის, ან დაღუპულ მუშებსა და ეკონომიკურ სისტემას შორის. ანუ სამეცნიერო თვალსაზრისითაც ძალიან მოკლედ რომ გადავხედოთ კაცობრიობის ისტორიას, კაცობრიობის ისტორიაში ბოლო რამოდენიმე 100 წლეულის განმავლობაში ბაზრები, როგორც წესი, ვითარდებოდა რეგულაციებთან ერთად. ანუ თვით რეგულირებად ბაზარს კაცობრიობის ისტორია გარკვეულ პერიოდამდე საერთოდ არ ცნობს. ან თვით საბაზრო ეკონომიკა რას ნიშნავს? ხო, საბაზრო ეკონომიკა ნიშნავს ეკონომიკას, რომელიც იმართება, კონტროლდება და რეგულირდება საბაზრო ფასების მიერ. ანუ შრომის ღირებულებას განსაზღვრავს საბაზრო ფასი და აქ ადამიანები ამ სისტემაში მოქმედებენ უპირატესად მოგების მიღების ინტერესით. რა მოხდა საქართველოში? საქართველოში მოხდა ასეთი რამ, რომ ბაზრები განვითარდა რეგულაციების განვითარების გარეშე. ანუ პროცესი რაღაცნაირად ასიმეტრიულად წარიმართა და ამ სისტემაში ცხადია ეს საბაზრო აქტორებისთვის უპირატესი შეიქმნა, რომ ანუ ასე ვთქვათ, მათთვის ნავარაუდევი, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტება იყო, რომ ისინი რეგულაციების არარსებობის გარეშე უფრო მეტ სარგებელს ნახავდნენ, როგორც ეს სისტემის, ასე ვთქვათ, ლოგიკა ამას კარნახობს. საბოლოო ჯამში, ანუ ჩვენ მივიღეთ ისეთი სიტუაცია, რომ რეალურად დღევანდელ მოცემულობაში არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, სავალალო სიტუაცია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის? ამ რეგულაციების განხორციელების საკითხი უნდა მიმდინარეობდეს პირველ რიგში უპირობო პოლიტიკური მხარდაჭერით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ დღეს სიტუაცია მიდის ისე, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, პროფესიული კავშირები და სხვადასხვა ტიპის დაინტერესებული, ასე ვთქვათ, მშრომელთა ორგანიზაციები კარნახობენ ინსტიტუციებს, სახელმწიფო ინსტიტუციებს იმას, თუ რა უნდა გააკეთონ მათ ინსტიტუციური რეფორმის და რეგულაციების თვალსაზრისით. ეს პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში თავად სახელმწიფომ შეიძლება ძალიან კარგად იცოდეს, იმიტომ რომ რეგულაციის განხორციელება არის სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი. ანუ ზუსტად ეს არის, რომ რეალურად ჩვენ დღეს საქართველოში არ ჩანს მიუხედავად იმ არსებული შრომის უსაფრთხოების კანონებისა და მიღებული, ასე ვთქვათ, შედარებით წინსვლებისა, რომელიც ყველამ ვიცით, რომ რაღაცნაირად ევროპული, ასე ვთქვათ, წნეხის და ასოცირების ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, წნეხი, გარეწნეხის შიგნით განხორციელდა, მიუხედავად ამისა, ანუ აღსრულების ნაწილში, რომელიც დღეს ჩვენ ვიცით, რომ პრობლემური საკითხია, ვერ ვხედავთ იმ პოლიტიკური ნებას, რომელიც ამ ყველაფერს გააკეთებდა ისე, რომ პასუხისმგებლობა ამ სისტემის ყველაზე სუსტ რგოლზე, ანუ ინდივიდუალურ დასაქმებულზე კი არ გადაწყდებოდა, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობის ტვირთი, არამედ გადაწყდებოდა, ასე ვთქვათ, სხვა პასუხისმგებელ აქტორებს. კარგი, მადლობა. ბატონ ზაზა, თქვენ უნდა გითხოთ ახლა. პირველ რიგში ცხადია თუ
ნებავთ შეგიძლიათ ის პრობლემური ნაწილები აღნიშნოთ, რომელსაც თქვენ თვლით რომ არის აი ამ შრომის უსაფრთხოების კომპონენტში, მაგრამ მე ესეთი რამე მინდა კითხოთ. ხშირად შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, თქვათ აქციებს ან პრეტენზიებს გამოთქვამენ ხოლმე არასამთავრობო სექტორი, ძალკეული პროფკავშირები და ასე შემდეგ და ხშირად არ ჩანს აქ თვითონ დასაქმებული ადამიანები. რაშია პრობლემა? რატომ თავად ეს ადამიანები არ ითხოვენ საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფას? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. პირდაპირ პასუხი რო გავცეთ მაგას, უფლებრივ საკითხიც ძალიან მოვიკოჭლებთ ჩვენ და მე მინდა მივაბა იმ თემას, რომ ეხლავე დღეს უნდა მოხდეს შრომის ინსპექციას უნდა მიენიჭოს ასე ვთქვათ უფლება, რომ უფლებრივი საკითხი შეისწავლოს. საქართველოს უმრავლესობა დასაქმებულების უმრავლესობამ საერთოდ არ იცის რა არის შრომითი ურთიერთობა, არ აქვს გაფორმებული კონტრაქტი და მუშაობენ ესე ზეპირ შეთანხმებაზე და ეს არის რაღაც ასე ვთქვათ და რატო არ ითხოვენ ანუ პასუხს წვენ მაგას, იმიტომ არ ითხოვენ, დრო არ აქვთ. 12 საათი მუშაობენ დღეში ადამიანები, რომლებსაც აქციაზე წასვლის დრო კი არა, სახლში მისვლის თავიც აღარ აქვთ. რა პირდაპირ ამ სიტუაციის მნიშვნელობით, ამიტომაც არის ეს პრობლემა. რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც სამსახურში მისვლისა და წამოსვლის პერიოდშიც კი ფიქრობენ იმაზე, რომ ამ სამსახურს რომ მორჩებიან, მეორე სამსახურში იქნებ სადმე წავიდნენ, უბრალოდ ზედმეტიც არის ლაპარაკი ამ ხალხის ქუჩაში აქტივობაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ მოვახერხოთ მაშინ ეს ყველაფერი, რომ რეალურად ეს პრობლემა საბოლოო ჯამში ხდება ხოლმე ასეთი სპეკულაცია, რომ იქიდან გამომდინარე თვითონ დასაქმებულები არ აპროტესტებენ ამ პრობლემას. ან ყოველ შემთხვევაში ისინი არ ჩანან ამ საპროტესტო მოძრაობებში, ხო? ხდება ამის მიბმა იმაზე, რომ არსებობს გარკვეული პოლიტიკური ინტერესი იმ ჯგუფების, რომლებიც აპროტესტებენ, რომელიც პროტესტით გამოდიან, ან თქვათ სამოქალაქო ინტერესი აქვთ, ან რაღაც გრანტის აღება უნდათ, ან ასე შემდეგ, ხო? აი, მსგავსი ტიპის სპეკულაციებს ადგილი აქვს ხოლმე ამგვარი ტიპის მოქმედებებთან. როგორ უნდა გავაგებინოთ მაშინ სახელმწიფოს დაინტერესებულ ჯგუფებს, რომ ეს პრობლემები ნამდვილად დასაქმებულების პრობლემაა და არა, თქვათ, გარკვეული ჯგუფების, რაღაც სხვა ინტერესების მატარებელი ჯგუფების. კი ბატონო, რავი, ჩემის აზრით სახელმწიფომ ძალიან კარგად იცის, ძალიან კარგად იცის, ვინ დგას დაუშვათ იმ აქციების უკან. როდესაც ჭავჭავაძეზე მოხდა ეს ტრაგედია, მეორე დღეს აქცია გამართა 2013-მა სოლიდარობის ქსელმა. ესენი არიან ორივე დამოუკიდებელი პროფკავშირი, თუმცა მეორე დღეს შეფასება მიეცა თუ იმავე დღეს ქალაქის მერიისგან, რომ ჩვენ ვართ რაღაც პოლიტიკური ჯგუფი და ჩვენ 2013-მა შარშან ვაწარმოეთ გაფიცვა, პირადად მერთან მქონდა რამოდენიმე შეხვედრა და უწყის მერმა, რომ ჩვენ უკან არ დგას არანაირი პოლიტიკური პარტია და არ წარმოადგენთ არანაირი პოლიტიკური ინტერესი. თუმცა ის მოთხოვნა, რასაც ჩვენ ვიტყოთ, პოლიტიკურია, რა თქმა უნდა და უნდა იყოს შრომის კანონში გათვალისწინებული უამრავი საკითხი, რომელიც დაიცავს ადამიანებს სულ მცირე სიკვდილისაგან. ეს საკითხი მე ვფიქრობ, რომ თავრობამ ძალიან კარგად იცის, უბრალოდ ამბობს იმას, რაც თვითონ უნდა რო თქვას. ჩემის აზრით პრობლემა ამაშია, რომ დანახვა უნდა და ნინოს დავეთანხმები, ეს არის უბრალოდ პოლიტიკური ნება ხელისუფლებისა, რომ ეს პრობლემა მოაგვაროს. დიდი მადლობა, ბატონო აკაკი. ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ თქვენ. რეგულაცია, რომელიც სახელმწიფომ მიიღო, რომელიც დამტკიცდა და რომელიც 1 სექტემბერს სრული ფორმით ამუშავდება, ხო, ყველა დამსაქმებლისთვის ამუშავდება ამ შემთხვევაში. რა დოზით არის ეს რეგულაცია ევროკავშირთან ნაკისრი ვალდებულებების შედეგი და რა დოზით არის სახელმწიფოს მართველი გუნდის ინტენცია ამ რეგულაციების მიღება? ანუ ამდენად ერთიანი ხართ გუნდში, რომ ესეთი რეგულაცია უნდა არსებობდეს. მოგესალმებით, მისალმები აუდიტორიას. სასიამოვნოა, რომ ახალგაზრდები ინტერესდებიან ამ ყველაზე ერთ-ერთი აქტუალური თემით, რა თქმა უნდა, რასაც შრომის უსაფრთხოება ქვია. მე ვიტყოდი, რომ გამოწვევა, მთავარი გამოწვევა ამ ქვეყანაში დღესდღეობით არა შრომის უსაფრთხოება არის, არამედ მაღალ ნაზღაურებები და უსაფრთხო სამუშაო ადგილები. ანუ მთავარია იყოს სამუშაო ადგილი და იყოს ის უსაფრთხო ადამიანის ჯანმრთელობისა და სიცოცხლისათვის. ეს არის ერთიანად გამოწვევა და ამიტომაც ძალიან ხშირად ბეწვის ხიძზე გიწევს გავლა, რომ ზედმეტი რეგულაცია არ იყოს ერთი მხრივ და მეორე მხრივ არც ერთი სამუშაო, როგორც აქ უკვე ითქვა, არ ღირს არანაირ ადამიანის ჯანმრთელობის ზიანად თუ სიკვდილად. ხომ ადამიანი ბედნიერების არის დაბადებული და თვითრეალიზაციისთვის და სამუშაო სწორედ ბედნიერებას უნდა ანიჭებდეს და თვითრეალიზაციის საშუალებას. ხშირად ეს გვავიწყდება და არ უნდა იყოს მონური შრომის ტოლფასი. სამწუხაროდ პოლიტიკური ნება აღარ დავასახელებ ახლა ხელისუფლებას, რომელმაც გაუქმა შრომის კოდექსს საერთოდ, მე თუ მკითხავთ, აღარ არსებობდა, გაუქმა ბუკვალურად პირდაპირ მნიშვნელობით შრომის ინსპექცია, რადგან თითქოს და იქ იყო კორუფცია
და ამის გამო როგორც სტალინი გააკეთა და არ არის კაცი, არ არის პრობლემა, მაგ პრინციპით არ არის აგენტო, აღარ არის კორუფცია, ამ პრინციპით გააუქმა შრომის ინსპექცია და საერთოდ უფლებო მდგომარეობა ჩააყენა ნებისმიერ დასაქმებულს, ხო? ანუ ინსტიტუცია საერთოდ გაქრა ისე როგორც საკანონმდებლო ბაზა. ამის აშენებას, რომ შენ პირველი მიიღო ნორმალური საკანონმდებლო ბაზა და მერე ინსტიტუციონალურად აღსრულების მექანიზმი შექმნა, რომელიც იქნება ეფექტიანი, სამწუხაროდ 1 წელი, 2 წელი, 3 წელი, 5 და 10 წელიც ხშირ შემთხვევაში არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ასეთ სისტემებს თქვენს ორი ბრძანეთ ბაზრების განვითარებასთან ერთად აშენებდნენ იმის პარალელურად, ასე ვთქვათ, დასავლეთის წამყვან ქვეყნები. რაც შეეხება ევროკავშირი ძალიან ბევრჯერ გაიჟღერა ამ თემამ. კი, შეიძლება თავიდან, როდესაც ეს ჩადებული იყო ევროინტეგრაციის და ასოცირების ხელშეკრულების ვალდებულების ვადების მიხედვით, შეიძლება რაღაც დამოკიდებულება, მათ შორის თავრობის მხრიდანაც პირველ ყოვლისა იყო ესეთი, რომ მათ შეიძლება, ასე ვთქვათ, არ გვეჩქარა ამ საკითხზე ფრთხილად მიდგომოდით ამ თემას, მაგრამ მე მგონი მე-9 მოწვევის პარლამენტში ერთ-ერთი მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდა თulis რომ ეფერმულ საკითხებით თორე ძირითადად დაკავებული, ჩვენი კომიტეტის ერთ-ერთი უმთავრესი სამუშაო შრომის უსაფრთხოება იყო. ჩვენ მივიღეთ 2 კანონი უკვე, ანუ ერთი მივიღეთ 1 წლის წინ, სადაც რომელიც ეხება ყველა მავნე, საშიშ და სახიფათო სამუშაოების და ჩამონათვალე არის დაახლოებით 11,000 იურიდიულ პირზე არის საუბარი. თითქმის ახლა აი რომ ავიღოთ აქ შეიძლება ყველანაირი მშენებლობა მაღაროებზე და სამთომადამდე იმას საუბარიც არის მომსახურების სფეროდან საკმაოდ დიდი ნაწილი ასევე სამუშაოების. ამ მათზე უკვე ვრცელდება, მათ შორის სარეკომენდაციო ხასიათი უკვე აღარ აქვს დიდი ხანია, აქვს სავალდებულო ხასიათი შრომის ინსპექციის რეკომენდაციებს, გაუფრთხილებლად აქვს უფლება და სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე შესვლის ასეთ საწარმოებში თუ სამუშაოების თუ დაწესებულებებში სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე და შესაბამისად საკმაოდ მაღალი სანქციების სამუშაოების შეჩერებით ჩართულთ, რაც ყველაზე მაღალი სანქციაა 50,000 ლარს თავი დავანებოთ, ყველაზე მაღალი სანქცია არის სამუშაო შეჩერება განუსაზღვრელი ვადით, მანს არ მოგვარდება კრიტიკული შეუსაბამობა. მაგრამ თავარი მომენტი, კანონები რო საქმეს წვეთდეს, ხომ? მაშინ დავაწესებთ კანონს, რომ ყველა საქართველოში ბედნიერი იყოს და დავალდებულებით ყველა მოქალაქეს, მაგრამ თუ აღსრულების მექანიზმი რეალური ინსტიტუციონალური არა აღსრულებადი კანონი არ უნდა დააწესოთ. ვილაპარაკეთ, რა თქმა უნდა, ითქვა რომ 40 ინსპექტორია, რა თქმა უნდა არ არის საკმარისი, მაგრამ არც 90 ინსპექტორი არ იქნება და არც 900 და არც 2000. მიკროფონის გარეშე ვერ იგით. იმიტომ რომ თავარი მომენტი აქ ის გახოთ, რომ შრომის ინსპექცია პანაცეა არ არის. თუ დავაკისრებთ ყველაფერს შრომის ინსპექციას, ჩათვალეთ, რომ ეს არასდროს არ იქნება ეფექტიანი. თუ ყველა ამ პროცესს მონაწილე მხარეს არ ექნება ძალიან ნათელი ის мотиваცია იმას დაკავშირებით, რომ კანონი აღსრულდეს, იქნება ეს დამსაქმებელი, იქნება ეს დასაქმებული და ამ პროცესში მონაწილე, ასე ვთქვათ, ზოგადად ის ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი თუ არასახელმწიფო ინსტიტუტი, რომელიც მონაწილეობს, დღეს მონაწილეობს სადაზღვევო კომპანიაც, რომელიც ასე ვთქვათ, უბედური შემთხვევისგან დაზღვევა უნდა იყოს სავალდებულო არის და შესაბამისად სადაზღვევო კომპანიაც უნდა აკონტროლოს, რომ დამსაქმებელი იცავდეს შრომის უსაფრთხოების ნორმებს და დასაქმებულის ინტერესია უკვე ფინანსურადაც, რომ კომპენსაციას მისი ოჯახი ან თვითონ ვერ მიიღებს, თუ მან არ დაიცვა ის სქემა, მით უმეტეს დამსაქმებლის დაკარგული იქნება ეს ნახარაც გადაიხადა. გარდა იმისა, რაც არის შრომის ინსპექცია, ამის გარდა სასამართლო პრაქტიკა არის უმნიშვნელოვანესი. ამას მე მესმის რომ ვილაპარაკეთ, მაგრამ ევრო გაერთიანებასთან მიბმა იმის რომ ჩვენ ახლა ამიტომ ჩვენ პირველ ყოვლისა გვაქვს ვალდებულები ჩვენი მოქალაქეების მიმართ. და ყველა ნაბიჯი რომელიც იდგმება, არის ჩვენი მოქალაქეების მიმართ ვალდებულებიდან გამომდინარე და არა იგივე ევროინტეგრაცია ჩვენ მოქალაქეებს ჭირდება, თორე სახელმწიფოს თუ რაღაც ჩინოვნიკებს თუ ბიუროკრატიულ სტრუქტურებს ნამდვილად არ აქვთ. პირადად თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, როდესაც თქვენ დასაწყისში ახსენეთ, რომ ჩვენი ამოცანა და მთავარი გამოწვევა არის ერთი მაღალანაზღაურებადი დასაქმება და მეორე უსაფრთხო დასაქმება ერთად, კომპლექსურად ერთად. ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს პირადად თქვენი მოსაზრება, რეგულაციები, რომელიც მიიღეთ. ამდენად რთული აღსასრულებელია ისინი დამსაქმებლისთვის. ჩემი აზრით ოპტიმალური არის დღევანდელი საქართველოს პირობებში. დღეს დამსაქმებლისთვის უფრო ძვირი დაჯდება, არ შესრულება შრომის უსაფრთხოების სტანდარტების, ვიდრე შესრულება. უფრო იაფი ხარ დაჯდება დახურვა საკუთარი მაგრამ არა, აი სწორედ ოპტიმალური მაგიტომარი, თორე რომ
თუ ჩვენ მივიღებთ რეგულაციებს და რაღაც არარაციონალურ მოთხოვნებს შევდეთ, შეგიძლიათ რომელთაც მცირე ბიზნესი ყოველ შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში დაიხურება, ხო, რომელსაც არ აქვს ამ დიდ დასაქმებულებზე არ არის საუბარი, ძალიან რთული ეგეთ რამე მიიღო. აქ საუბარი არის ერთ რამეზე, რომ მას უნდა დაუჯდეს უფრო ძვირი ეს, ვიდრე შრომის უსაფრთხოების სტანდარტების შესრულება. შესაბამის სტანდარტები არ უნდა იყოს. უნდა იყოს ერთი მხრივ იმის გარანტია საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას დაყრდნობით, რომ ამით უბედური შემთხვევების რიცხვი მაქსიმალურად შემცირდება და პრევენცია მოხდება. მეორე მხრივ უნდა იყოს აღსასრულებელი, რომ უფრო ძვირი არ დაუჯდეს მას თავის დაზვრენა. დღესდღეობით ამას გათავისება უნდა. ძალიან ახალია ეს კანონი. დღეს რომ ჩვენ აღსრულებას საერთოდ ვილაპარაკოთ. ამას სჭირდება დრო, რომ ამ პროცესში მონაწილე მხარეებმა შეიგრძნონ და მიხვდნენ ამას, რომ შეიცვალა სამყარო, შეიცვალა მათთვის აბსოლუტურად რადიკალურად სიტუაცია, როდესაც რასაც უნდა იმას გააკეთებდნენ და როგორც უნდა ესე მოიქცეოდნენ და როცა უნდა და იმ დროს გააგდებდნენ სამსახურიდან ადამიანს და საერთოდ არ ადარდებდა ცოცხალია თუ მკვდარი, იმიტომ რომ ინვესტიცია მინიმალურია. სადაც ინვესტიციას დისაკეთებენ თავიანთ დასაქმებულებში, იქ ყოველგვარ რეგულაციების გარეშე ახერხებენ ამას, მაგრამ იქ სადაც ჩვენ შეგიძლია იმის სამნაცვლოდ იპოვო მეორე დღეს ახალი დასაქმებული, იქ ინვესტიციის გაკეთება არ უღირთ. აი ამ სანქციები და რეგულაცია ამიტომ არის საჭირო, რომ უფრო ძვირი დაუჯდება დღეს ის, რომ არ დაიცვან შრომის უსაფრთხოების სტანდარტები, რომ დაიცვან. მაგრამ ეს მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ასეთი სტანდარტი იქნება ყველას მიმართ მიყენებული და არ დაიჩაგრებიან ის კომპანიები, რომლებიც იცავენ და იმასთან შედარებით, ვინც არ იცავს. ამიტომაც საბაზრო მექანიზმების ჩართვაც არის აუცილებელი. მაგალითად, სახელმწიფო შესყიდვებს უზარმაზარი ეს იქნება ჩვენი შემდეგი ინიციატივა, რომ არ დაიშვა ის კომპანიები, რომლებიც არ დაიცავენ სახელმწიფო შესყიდვებში. ან ცუდი ასე თქვათ ისტორია ექნებათ ტრამატისთან მიმართებაში. არის აუცილებელი, რომ გარდაცვალებული შემთხვევა იყოს. ან ზოგადად შრომის ინსპექციას ექნება დაფიქსირებული, რომ მათ ჰქონდათ 5-6 შემოწმების შედეგად ძალიან აუცილებლად დაგიბრუნდებით, მოდი ჩვენი სტუდენტები ჩავრთოთ, გისმენთ. მოგესალმებით, მარიამ ჯაშიაშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტი. ჩემი აზრით, შრომის უსაფრთხოება არის ის, რასაც დიდი ყურადღება უნდა ექცეოდეს არა მარტო სახელმწიფოს, არამედ თითოეული ჩვენგანის მხრიდან. ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის ალბათ სიხარულოა ის ფაქტი, რომ დღეს უკვე გამკაცრებულია რეგულაციები, მაგრამ სამწუხაროა ის, რომ ეს რეგულაციები მას შემდეგ გამკაცრდა, რაც ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება გავაფორმეთ და არ გამოუწვევია ეს ყველაფერი იმას, რომ ქვეყანაში საწარმო ტრამვებით დაშავებულთა და გარდაცვლილ ადამიანთა რიცხვი საკმაოდ დიდია. ასევე თქვენ ახსენეთ ადამიანთა რესურსების სიმცირე ამ კონკრეტულ დეპარტამენტში და ახსენეთ ის, რომ გაზრდა არ გამოიწვევს გაუმჯობესებას ეფექტის, მუშაობის ეფექტის. ხო, მაგრამ ეს გამოგივიდათ, რომ არ იქნება ანაცია არ იქნება, თორე გაზდა აუცილებელი 90 მაინც უნდა იყოს. ხო, მაგაზე მაქვს მე საუბარი და რატომ არ ხდება დღეს ამ რიცხვის გაზრდა? იმიტომ რომ არის საქართველოში საწარმოები, რომლებიც დიდია და ფაქტობრივად ვერ ხერხდება მისი შემოწმება ბოლომდე. კი ბატონო, გისმენთ. გამარჯობათ, ხვიჩა კონცელიძე, ეგერი სტუდენტი. მაინტერესებს ესეთი დეტალები. მაგალითად, მინდა შევეხო საერთაშორისო ორგანიზაციას ILO-ს, რომელსაც აქვს უსაფრთხოების ყველაზე მაღალი სტანდარტები მთელ მსოფლიოში. აქედან გამომდინარე, მაინტერესებს მეორე საკითხი, თუ რამდენად ადეკვატურია და რამდენად მიმართებაშია ქართული კანონები ILO-ს კანონებთან. და ბოლოდროინდელი სტატისტიკები უბრალოდ იმაზე მიმანიშნებს მე პირადად, რომ ეს ყველაფერი არის სახელმწიფოს მხრიდან ფასადურად ყურება ამ უსაფრთხოების დარგზე. ვინაიდან რადგანაც დაღუპულთა რაოდენობა მიუხედავად ახალი კანონის ცვლილებისა მაინც ფართომასშტაბიანი არის. და მაინტერესებს აი ახალი კანონის მიღების შემდეგ რამდენად ვარაუდობთ ამ სტატისტიკის ცვლილებას. და მესამე ფაქტორი ის რაც მაინტერესებს, რამდენად საკმარისია აწუხე ახალაღნიშნული 90 შრომითი ინსპექტორი კომპანიებისთვის. მე პირადად ვფიქრობ, რომ შრომითი უსაფრთხოების ინსპექტორი ყველა კომპანიას ინდივიდუალურად უნდა ყავდეს და ყველა კომპანიას როცა ეყოლება ინდივიდუალურად შრომითი ინსპექტორი უნდა იყოს ახალი კანონით ეს გათვალისწინებულია. ყველაზე დამოუკიდებელი სავალდებულოა ინსპექტორის ყოლა კომპანიის შიგნით. ყველაზე სავალდებულო უნდა იყოს. თუმცა იქ პრობლემები არის, მაგრამ ეს სავალდებულოა.
კი ბატონო, 90 რა კი აღინიშნა ამ შემთხვევაში. 90 სახელმწიფო ინსპექტორია და თვითონ კომპანიას ევალებას 100 დასაქმებულზე ერთი ინსპექტორი მაინც ყავდეს უსაფრთხოებას. აუცილებლად ეს შრომითი ინსპექტორი უნდა იყოს სრულიად დამოუკიდებელი რისკებთან მიმართებაში, რომ ოდნავ მაინც აღმოიფხვროს ეს პრობლემა. კარგი, დიდი მადლობა. მოდით ერთი საკითხი აქედან კიდე ავიღოთ და გამარჯობა. ანდრია ბროსტოსერდოვი, მილეს სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტი. მე მაქვს ბატონ აკაკისთან შეკითხვა. თქვენ თვითონ თქვით, რომ ჩვენ გვჭირდება საქართველოში შექმნათ რაც შეიძლება მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები და ასე ვთქვათ, უფრო მეტი ადამიანი დაასაქმდეს იქ, სადაც უსაფრთხოა შრომა. და მინდა ახლა კითხვა დაკისვათ, რასთან არის ეს პირდაპირ დაკავშირებული? როგორ შექმნათ? თუ ანუ რასთან არის პირდაპირ დაკავშირებული? კი. მოდით ბატონო გაკი, რამდენიმე კითხვა. კი ბატონო, აი თქვენც რო კითხოთ, თქვენ ქონდათ კითხვები მე მგონი. არა, შეიძლება ერთი წუთით. ანუ მინდა რომ ბატონო აკაკიმ პასუხი გამცეს და მე მინდა რომ მეც გავაგრძელო რაღაც. განათლებასთან. აჰა, განათლებასთან. კარგი, მე ვიტყვი რომ ეს არის პირველ რიგში ეკონომიკური განვითარებასთან დაკავშირებული შესაბამისად. ეკონომიკური განვითარება დამოკიდებული. კი, ანუ ეკონომიკური განვითარება შესაბამისად მიიღწევა რაც უფრო მეტი ეკონომიკური ზრდა გვაქვს, ხო? შესაბამისად, როგორც მე ვიცი, ახლა არ ვარ ჩახედული იურისტი ნამდვილად, სისხლის სამართლის კოდექსში გვაქვს ჩანაწერი შრომითი უსაფრთხოების შესახებ. თუ არ ვცდები გვაქვს. 240 მუხლი. კი ბატონო. შესაბამისად, აი ახლა მაინტერესებს ესეთი რაღაცა. როდესაც აი ეს მუხლი სისხლის სამართლის კოდექსის აი ეს მუხლი უშუალოდ არ სრულდება. რამდენად არის მართებული კიდევ ახალი რეგულაციების შემოღება, რომელიც ისედაც ვიცით, რომ არ შესრულდება. ანუ როდესაც არ სრულდება მთავარი რაღაც და კიდევ ვიღოთ დამატებით რაღაც რეგულაციებს, ანუ მაინტერესებს ვინმე თვალს უსტამს, რამდენად შესრულდება ეს ყველაფერი, ანუ არგუმენტირებულად მინდა ეს მოვისმინო, როგორც რიგითი მოქალაქე და არა როგორც ახლა ჩასაფრებული პირის პოზიციიდან, რა თქმა უნდა. მადლობა. თუ შეიძლება თქვენ კითხეთ, იქით რო გადასცეთ, თუ შეიძლება ის სულ ბოლოში უკან მიკროფონი და მე ბატონ აკაკის მივცეთ საშუალება პასუხი გასცეს კითხვებს. გამარჯობა, ცოტნე აბესაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. მე ვარ ტყიბულიდან, ან ჩემთვის ძალიან ახლოა ის პრობლემა, რასაც დღეს აქ ვსაუბრობთ და პირველი ის დღეს რაც მოვისმინე ბატონი აკაკი ზოიძესგან ის რომ ჩემი მეგობრები და ჩემი ახლობლები იქ რომ დაიღუპნენ ეს იმიტომ რომ თურმე წინამთავრობამ გააუქმა რაღაც აპარატი რომელიც ამას უზრუნველყოფს რომ ისინი გარდაღუპულიყვნენ და რომ არ გაიუქმებინა იმ წინამთავრობას ის აპარატი დღეს ეს ადამიანები იქნებოდნენ ცოცხლები რამაც არ დამოკმაყოფილა პირველი ეს მეორე აი თქვენ თქვით რომ არის ინსპექტორების პრობლემა რომ დეფიციტია ინსპექტორების ვინმე თვლით აქ რომ ტყიბულის შახტებში ინსპექტირების პრობლემა იყო იქ და არ იყოთ ინსპექტორები რომ იქ შემოწმებინათ რა პრობლემები იყო თუ დარწმუნებული ხართ იმაში რომ მილიონჯერ შემოწმდა და ზუსტად იციან იქ რა პრობლემაც არის აბა თქვენი აზრით არ შეა პრობლემა პრობლემა არის ის რომ სახელმწიფოს მიერ დაწესებული რეგულაციები არავის არ აინტერესებს სახელმწიფო არაფერი არ არის სახელმწიფოს მიერ დაწესებულ რეგულაციებს არ ასრულებს არავინ ადამიანები რომლებიც ზუღუპებიან იმათ ოჯახებს უხდიან კომპენსაციას დაახლოებით იმდენს რამდენიც თქვა ბატონმა აკაკიმ რომ იქნება ეს აი 50000 თუ რაღაც კომპანიას ეს სრულიად უღირს ამ კომპანია გააჩერებს მუშაობას თქვენი აზრით რატომ არ ვრცელდება დღეს ინფორმაციები რომ ტყიბულის შახტებში აღარ იღუპებიან ადამიანები აი ეს კითხვა გაგიჩნდათ რატომ აღარ იღუპებიან იმის მერე ერთი წელიწადი გავიდა და აღარ გავრცელებულა ეს ცნობა პასუხი არის ის რომ ტყიბულის შახტებში მუშაობა არის გაჩერებული იმიტომ კი არა რომ იქ სახელმწიფო მაგრად იმუშავა და აი ინსპექტირება მუშაობს და შრომა არის იმ დონეზე აყვანილი რომ აღარ იღუპებიან ადამიანები მუშაობა არის გაჩერებული და ადამიანები ყოველდღიურად ტოვებენ შახტას და მიდიან პოლონეთში სამუშაოდ დაცლილი ქალაქი იცლება ყოველდღიურად და აქ ვიღაცა ფიქრობს რომ არის ინსპექტირების პრობლემა ინსპექტირების პრობლემა არ არის აქ არის პრობლემა ის რომ სახელმწიფო არის იმდენად უძლური და სახელმწიფოს მიერ დადებული რეგულაცია იმდენად მარტივად არ შესრულებადია ნებისმიერი დამსაქმებლისთვის რომ საერთოდ არ აინტერესებს იმას იმ რეგულაციას შეასრულებს თუ არა მე რა ბატონო აკაკი თქვა რომ ამას ჭირდება 5-10 ისე 10 წელიწადი მე ჩემი მეგობრები უნდა გამომეცალონ ხელიდან ჩემი ოჯახის წევრები უნდა დაიღუპონ ისე იმ შახტაში და 10 წლის მერე შეიძლება მივიღო რაღაც შედეგი რომ როგორც პოლონეთში ადამიანები დღეს არ იღუპებიან შახტაში ისევე არ დაიღუპებიან ჩემ შახტაში ჩემი ახლობლები ხო ეს პასუხი მე სრულიად არ მაინტერესებს და არ მაკმაყოფილებს მადლობა თქვენ გისმენთ მოგესალმებით სოფო კალანდარიშვილი ანტინარკოტიკული ცენტრის წარმომადგენელი
აქ აღინიშნა ინფორმირებულობის პრობლემა და ნამდვილად აღნიშნა, რომ მარტო ეს ინსპექტორების გაზრდა არ არის საკმარისი. ჩვენ აქ ის აღინიშნა, რომ ILO-ს მსოფლიო საერთაშორისო შრომის ორგანიზაციის წევრი ვართ და ამ 182 ქვეყნიდან იმ მცირე ქვეყანათა ჩამონათვალში ვართ, რომელიც საერთოდ არ ასრულებს მოთხოვნებს ამ საერთაშორისო ორგანიზაციის, იმიტომ რომ ILO-ს საერთაშორისო ორგანიზაცია დეტალურად აქვს მას რაღაც კრიტერიუმები, რომელიც აუცილებლად უნდა დააკმაყოფილოს სახელმწიფომ. აი, თუნდაც შახტაში იმიტომ დაიღუპნენ გარკვეული პერიოდის წინ, რომ ის არ იყო საკმარისად მყარი და კარგი გამაგრებებით, ხო? და ასე შემდეგ. ILO სტანდარტები ასევე იმასაც ამბობს, რა სისქის თოკებით უნდა იყოს დამაგრა, თუნდაც ხარაჩვები როგორ უნდა იყოს აგებული. ძალიან გულსატკენია ის, რომ ზოგადად არ ხდება ILO სტანდარტების გათვალისწინება და კიდევ ის, რომ სამოქალაქო სექტორიდან მე პირადად მიმუშავია ძალიან ბევრ საკითხზე შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. დაწერილა ძალიან ბევრი რეზოლუცია, დოკუმენტები, ანუ მართალია, რომ სრულად არაინფორმირებულია ძალიან ბევრი დასაქმებული, თუმცა ვისაც რაღაც ინფორმაცია მაინც აქვს, ჩვენ ახალგაზრდებს, ვისაც რაღაც ინფორმაცია მაინც გვაქვს, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ვიმუშაოთ ამაზე და სახელმწიფოს მივაწვდინოთ ხმა. და მართლა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური ნება და პოლიტიკური ნება არ გამოიხატება მხოლოდ ინსპექტორების გაზრდაში. მეც ასე ვფიქრობ და უფრო კონკრეტული გეგმა გჭირდება. დიდი მადლობა. ბატონო აკაკი. რამდენიმე კითხვა დაგროვდა. რამდენიმე ძალიან მტკივნეული საკითხი წამოიჭრა და აი ბოლოდან მინდა რომ დავიწყოთ. პრინციპში ბოლოდან, იმიტომ რომ ILO სტანდარტებთან დაკავშირებით მანამდეც იყო საუბარი. რამდენი ხანი უნდა დაველოდოთ იმას, რომ სახსრულების ელემენტი ჩვენზე ასე არ მოქმედებდეს? მე როცა თქვი, რომ დრო ჭირდება ამას ყველაფერს, იმიტომ ვთქვი, რომ ცრუ მოლოდინების შექმნა დისკრედიტაციას უწევს მთლიანად თელ კანონმდებლობას და აი, ცხადია. მივიღეთ კანონი, არ მუშაობს და მე იწყება ძებნა, რომ ახალი კანონი მივიღოთ და ან არ მივიღოთ, ან გავაოქმოთ, ან ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან კაფიო მოლოდინი უნდა შევქმნა საზოგადოებას, რა არის რეალისტური, რა არ არის რეალისტური. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ კანონი, რომ ხვალ ყველა ცხოვრობდეს დიდრად, მაგრამ ეს კანონი ვერ ახსოვდება თუ შესაბამისად იქნება არარეალისტური. ხომ ამაზეა საუბარი. ამიტომ მთელი ეს პერიოდი დაჭირდა იმას, თუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ კომიტეტში რაც მუშაობა მიდიოდა, იმას რომ ჩამოგვეყალიბებინა აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბალანსთან შეგვეხედა, რაც არის ერთი მხრივ, აი ტყიბულის ტრაგედია არის თავარი ერთ კარგი მაგალითი ამისი. აქ არის არჩევანი სოციალურ ტრაგედიას შორის, რომელიც დღეს არის ტყიბულში და ადამიანების ტრაგიკულ ტრაგედიებს შორის, პიროვნულ ტრაგედიებს შორის. გააჩერებს სამუშაოს, სოციალურ ტრაგედია დგება. სამუშაოს არ გააჩერებს, ორივე რო არის ამაზე ლაპარაკი. ტყიბული შეხდება დიდი ხნის დასახურება. დღეს იქ იმ პირობებში, რასაც ეს ადამიანები მუშაობენ, გინდა მან, გინდა ჭიათურაში, ეს არის არაადამიანური, ხო? რომელ შრომის უსაფრთხოებას ლაპარაკობთ, რომელ შრომის ინსპექცია. ჯერ შრომის ინსპექცია საერთო კავშირში არ არის ტყიბულთან მილიონჯერ არის შემოწმებული, როგორც თქვენ მზანებ და მილიონჯერ ეს კანონები ზოგადად არის მაგასთან კავშირში. კავშირში არის ის, რომ დღეს იმას როგორც კეუნები, რომ შენ ამაზე ფული უნდა დახარჯო შრომის უსაფრთხოებაზე, ეს უნდა გააკეთო, ეს სტანდარტებია, ყველამ კარგად ის რაც უნდა გააკეთოს, რამდენი მილიონი უნდა ჩადოს. ის დებს თითქოს ამბობს დებ, მაგრამ მე რა ხდება რომ და არ ვამუშავებ ადამიანებს მესამე წლაში, თუ არ ვამუშავებ ამ ადამიანებს და არ უშვებ იქა, მე იქ ძალიან რთული პროცესები მიმდინარეობს ამ დროს. ცდუნება არის ხოლმე ზოგ შემთხვევაში ადამიანების შექმნილი ძალიან არაკეთილ საქციელის გამო დასაქმებულებისაც. რა თქმა უნდა პირველ რიგში ეგ არის, თორემ იმ ადამიანს რა ქნას, იმას ოჯახი ყავს არჩენი, რაზეა ლაპარაკი, შესთავაზებენ რომ აი წავდიღან 5 მაგს გადაგიხდი, ოღონ რისკი მაღალი გაწი, არ შეიძლება ხო ამის გაკეთება. ამიტომაც პირველად მოხდა დღეს, რომ სასამართლოდ იქ კონკრეტულად პასუხი აგეს ადამიანმა ბოლო ტრაგედიის მერე. ძალიან ცუდი რომ ხოლმე ბოლო ტრაგედიის მერე მოხდა ეს. სასამართლო პრაქტიკა არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, აი რაც კითხვა პირდაპირ მინდა ტყიბულს დაუკავშირო. ადამიანებს რო უწევდეთ მილიონობით კომპენსაციის გადახდა, რაც მოუწევდა ფლობელებს და მესაკუთრეებს, როგორც უწევს დასავლეთში და იმავდროულად ციხეში წავიდნენ თან. იმიტომ რომ დღეს არჩევანი ოჯახებს რა აქვს? მარჩენალი დაკარგა, იმას ურჩევნია წავიდეს შეთანხმებაზე, ადამიანი ციხეში არ წავიდეს და მას თანხა გადაუხადო.
ჩვენ თუ ვიფიქრებთ მაგაზე იმ კანონმდებლობის, მაგრამ ჯერ სამ გავამკაცრებთ იმ კანონმდებლობას, არსებული კანონმდებლობის ფარგლებშიც არის შესაძლებელი სასამართლო დაუნიშნოს მას ისიც ასე ვთქვათ, კომპენსაციაც დააკისროს. გადახდა მფლობელს თუ მესაკუთრეს თუ მისი პასუხისმგებლობა აქვს და იმავდროულად ციხეშიც გაუშვას, რომ პრევენციული ეფექტი ქონდეს. არ ვიცი, ჩემთვის ძირითადი პრაქტიკაში ასე არ ხორციელდება, ამაზე არ ლაპარაკი. მე მინდა ვთხოვო იგივე ჩვენს იუსტის საბჭო იქნება, მოსამართლეები იქნება, ჩვენ ამას გეგმავთ რომ შევხვდეთ და დაველაპარაკოთ, რომ ეს ზამნიშნულოვანია. კი ბატონო, პრევენციის ნაწილს ჩვენ შრომის ინსპექცია რაღაც როლს შეასრულებს და მნიშვნელოვან როლს შეასრულებს, რა თქმა უნდა, რომ პრევენცია მოხდეს გარკვეული, მაგრამ კიდე აბსოლუტურად სწორ ბრძანებდი ხარ 90 ინსპექტორი 720.000 დასაქმებულს ვერ დაუდგება გვერდზე ხომ საუბარია თვითონ აქ უნდა შეიქმნას თემა რომ იმას შრომის უსაფრთხოების ინსპექტორად თვითონ უნდა ყავდეს ამ უნდა დაქირავებული ყავდეს შესაბამისი კომპანია ეს არის კანონში ჩადებული დღეს არ დაიქირავებს კიდევ ერთხელ მეორე მას ძალიან ძვირი უნდა დაუჯდეს როგორც თავისუფლების შეზღუდვის კუთხით ისე ფულის მიჯიბეზე უნდა თქვენი აზრით უჯდება დღეს ეს ძვირი? ჯერ არა, კიდევ ერთხელ ეს ახსოვს, ეხლა მივიღეთ ეს. არა, მე თუნდაც ამ მიღებული რეგულაცია. ეხლა არ უძდება. აი, მაგალითები უნდა შეიქმნას და პრეცედენტები, ხო? ტყიბულზე ბოლო-ბოლო მოხდა ისე, შეიძლება ახლა კიდე მეტყვით რომ მეისრე დაიჭირესო, ხო? ის 4 ცვლის უფროსი იქნა, ვიღაცები განთავისუფლეს, ვიღაცას პასუხი აგებინეს. მეტი უნდა იყოს. მეტი პრეცედენტი უნდა იყოს. დღეს აბა კარგი ბიჭია რომელიმე ასე თქვა დიდი კომპანიის დირექტორმა ევროკავშირში, ამერიკის შეერთებულ შტატებში კი მაინც ხდება ხოლმე შემთხვევები და სკანდალები გვესმის, მაგრამ მისთვის ეს იმხელა რისკზე მიდის, როდესაც ამას აკეთებს, რომ ან შრომის უსაფრთხოების სტანდარტების დაცვას არ ეთხოვს, ან იმას არ აკეთებს, რომ შესაბამის ინვესტიცია გააკეთოს ამ სტანდარტების შესაბამის ინფრასტრუქტურაში, რომ მათ უჯდება დაჯერ უფრო ძვირი. დღეს უკვე ესეთი კანონმდებლობა დამერწმუნდა სანქციები გვაქვს, არ ქონდა აქამდე. მაგრამ ამას დრო ჭირდება, რომ ამათმა გაითავისონ, რომ სუდად იქნება მათი საქმე, თუ არ დაიცვეს, ნებისმიერ რომ გაითავისოს. აი ეს არის ამ შემთხვევაში. ერთი რამე მინდა გითხოთ ამ. თუმცა ეს მარტო არ უშუალეს. კიდევ ერთხელ სასამართლო პრაქტიკა, ეს არის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი და გეთანხმებით, ის სასამართლო პრაქტიკა უნდა აღსრულდეს პირველ რიგში, იმიტომ რომ მარტო შრომის ინსპექცია ებრეს ვერ უშველეს რა. პრეცედენტი და პრევენციული ეფექტი იგივე სასამართლო იმას ექნება, რომ აი ის დასაჯეს მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვიღაც ამბობდა, რომ მოგვარებული აქვს საქმე ბჭყალებში ხელისუფლებასთან თუ ვინმესთან და ასე შემდეგ, ხო? აი ეს უნდა იყოს. ეს არის ერთ-ერთი გზა, რომ ჩვენ და ამ შემთხვევაში უკვე ის ადამიანები და ის კომპანიები, რომლებიც დღესაც კედელსინდისად იცავენ, ამას არ მოხდებიან ისეთი არა უპირატეს მდგომარეობაში. ესეთი რაღაცა თქვენ არ გახსოვთ, მაგრამ შეურნაეს დროს იყო ნაწილი პატიოსად გადასახადის გადამხდელები იყვნენ ცუდ პოზიციაში იმასთან შედარებით, ვინც არ იხდიდა და ქრთამს იხდიდა, რომ გადასახადი არ გადაეხადა. დღეს ასეთ რამე არ არსებობს, ხომ? ანალოგიური მოხდება შრომის პირობებთან მიმართებაში. მე ამის მარწვენა ვარ, მაგრამ ამას ალბათ 1 წელიწადი, 2 წელიწადი დაჭირდება. კონკრეტულად ტყიბულზე მე ეს დრო არ მithქვას. მე ვამბობ, რომ მთლიან სისტემა რო აეწყოს ეს ქვეყანაში, ამას ჭირდება დრო, თორე ტყიბულზე არაფერი და ჭიათურაზე, თუ ნებისმიერ სხვა, თუ რკინიგზელებზე, თუ მეტროს ასე თქვათ მუშებთან დაკავშირებით, დღეს არაფერი ახალი რეგულაციების მიღება და ახალი რაღაცა გამოგონება ველოსიპედით არაფერი საჭირო არ არის. დღესაც ცნობილია რა უნდა აკეთდეს, პასუხი უნდა აგოს ყველა ვინც ამას არ იცავს და შესაბამისად ძალიან მკაცრად უნდა იქნას მოქცეული. თუმცა აი ტყიბულის შემთხვევაში ალტერნატიული დასაქმების საშუალებები უნდა მოხდეს. დღეს ერთი არაფერი არ არის, მაგრამ პირველი ნაბიჯი გადაიდგეს, რომ მაგალითად თანამედროვე საწარმო გაიხსნება ტყიბულში, რომელიც ტყავის ქურთუკებს აწარმოებს და ერთ-ერთი წამყვანი დასავლური ფირმისათვის, ხო? აი ესეთი ანალოგიური შედარებით მაღალნაზღაურებადი სამუშაო იქნება და ესეთი უნდა გაბერდეს. ესეთი შეაძლებლობა ადამიანებისაც, რომ მაღაროებიდან ამოვიდნენ, თორე სხვა გამოსავალი დამერწმუნათ ის, რომ ეხა იქ სტანდარტში როგორ ეწერება და რაც შეეხება ILO-ს თემას. ანუ შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია რო ის იყოს ცნობილი ას ნიშნავს ეს. ჩვენ თითქმის ყველა კონვენციას მიერთებული ვარ, დაგვრჩა რამდენიმე კონვენცია, ის ახალი კანონები, ორგანული კანონები, ბოლოს რაც მივიღეთ, ანუ მაღალი ლეგიტიმაციის კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ, იყო ბოლო, ასე ვთქვათ, კონვენციებთან სრული ჰარმონიზაციის საკითხი, რჩება მათ შორის შრომის ინსპექციის შესახებ კონვენციასთან მიერთების თემა, რომ შრომის ინსპექცია ინსტიტუციონალურად უფრო დამოუკიდებელი იყოს თქვენი კითხით და ძლიერი, ამასაც გავაკეთებთ აუცილებლად ამავე წელს. დანარჩენი სტანდარტებს რაც შეეხება, დღეს რა სტანდარტები მუშაობს და ტექნიკური რეგლამენტები დამერწმუნეთ ILO-ს, ანუ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის სტანდარტების შესაბამისად. თავარია, რომ ამ სტანდარტების მიხედვით აღსრულება იყოს. აი ეს არის დღეს ყველაზე დიდი გამოწვევა. დიდი მადლობა. ბატონ ზაზა. თქვენი მოსაზრებით რა არის გასაკეთებელი?
ერთი მთავარი რა მინდა თქვა რა, სანამ ეს 10 წელი გაივლის, რაც ბატონმა აკაკიმ თქვა და ის სტატისტიკა თუ გაგრძელდა რაღაც თქვენ მოიყვანეთ, შრომელი ადამიანი აღარ დარჩება ცოცხალი ქვეყანაში რა. ეს არის ძალიან ფაქტია. აშუაში 10 წელი, ხო? არ მინდა ვიდეოს ვიმეოროთ. ვამბობთ, რომ თუ გვინდა რეალისტური მოდელი კონდეს, არ არის იმაზე საუბარი, რომ ჩვენ ეხლა რაც დასაცავია უფლებები, ან შრომის უსაფრთხოების სტანდარტები, საუბარი იმაზე, რომ სისტემა რომ გამართულად იმუშავებს და გვექნება დასავლეთის დონის სტატისტიკა, ამას დაჭირდება გარკვეული დრო. თორე ის რომ ეხლა დღესვე უნდა ჩვენ თითოეული ცოცხალი გადავარჩინოთ და დღესვე რომ უნდა იყოს გამოჯობესება და დღესვე ამ გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა რომ უნდა შეწყდეს და აღარ უნდა ხდებოდეს ადამიანების სიკვდილი, ამას დღეს უნდა მოხდეს. არა 10 წლის მერე, ამე გუშინ. კი ბატონო, მაგას ამბობთ დღეს რომ მოხდეს. ეთქვა რატო იმეორებთ იმას, რომ 10 წლის მერე გეუბნებთ, რომ წლები ჭირდება სხვა ქვეყნებში და ჩვენ შემთხვევაში მაქსიმალურად ჩქარა უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. გავაგრძელებ თუ შეიძლება. ჩემი აზრით, დღესვე უნდა მოხდეს სწორია ის ამბავი, რასაც ქვია, უნდა შევიდეს ყველა კომპანიაში, ყველა საწარმოში, რომელიც საფრთხის შემცველია, თქმა უნდა, და უყოვნელად დღესვე უნდა შევიდეს და ის აილო სტანდარტები უნდა გადამოწდეს, სწორედ იქ უსაფრთხოების ხელსაწყოები არის თუ არა იმ სტანდარტის, რა სტანდარტის უნდა იყოს. იმ დღეს მოვისმინეთ რამოდენიმე მაღალჩინოსნისგან, რომ ხო არ გააჩერებს ეს ამ საწარმოებს. არაფრით, როგორ უნდა გააჩეროს, წარმოუდგენელია. თუ არ დააკმაყოფილებს ეს საწარმოები იმ მოთხოვნებს, რომლისთვისაც ინსპექტირება შევა, იქნება ისინი უნდა გაჩერდნენ მაშინ. უნდა გაჩერდეს აბა. კრიტიკული შეუსაბამოება უნდა გაჩერდეს, რა თქმა უნდა. მაშინ უნდა დაიხოცოს ადამიანი, ხო ხო. არა, მე რგევნებ რომ უნდა დაიხოცოს, მაინტერესებს როგორ უფლებრივ ნაწილში უნდა იყოს აუცილებლად ჩართული შრომის ინსპექცია, უფლების შემოწმების უფლება უნდა მიეცეს შრომის ინსპექციას და დღესვე უნდა მიეცეს და არა 2021 წლიდან და ეს პირდაპირ დამოკიდებულია შრომის უსაფრთხოებასთან. იმიტომ რომ ადამიანებმა დღეს ეღანას თქვი და ვიმეორებ რომ არ იციან საერთოდ უფლებები. იმ დღეს რომ დაიღუპა ორი ახალგაზრდა ადამიანი, მუშაობდნენ ანუ რა პირობით, რამდენ მეტრ მიწასაც გამოთხრიდნენ, იმდენ რაღაც გარკვეულ ანაზღაურებას მიიღებდნენ და ამაში არ იყო დრო დათქმული, იმაში უნდა ემუშავა 8 საათი, დღე, ღამე, განსხვავება არ არსებობს, არ დღის, არ ღამის ამისთან ადამიანების იმაში. ამიტომ უფლებრივი ნაწილი თუ არ შეისწავლა დღესვე შრომის კანონის დონეზე თუნდაც ის კონტრაქტი დგება თუ არ დგება, ამ კონტრაქტის შესრულება ხდება თუ არ ხდება. ეს თუ არ მოხდა დღეს ეს ტრაგედიები გაგრძელდება კიდე. და ნამდვილად არ იქნება იმის მოლოდინი, რომ შრომის ინსპექცია მხოლოდ და მხოლოდ შეამოწმებს რაღაც უსაფრთხოების დეტალებს და ამით მოგვარდება პრობლემა. უნდა იყოს უფლებრივ ნაწილში აუცილებლად დღეს ეს საკითხი დასმული და რაც თავარია რა, უნდა გაძლიერდეს აუცილებლად პროფკავშირის გაძლიერება აუცილებლად დამოკიდებული ადამიანების აქტივობაზე, რომლებიც აი დღეს ეს აქტივისტური ჯგუფები, ეს ახალგაზრდები აუცილებლად უნდა გაერთიანდნენ ისეთ იდეის გარშემო, რომელიც დღეს აქ ხდება და მოთხოვნა უნდა იყოს უმკაცრესი, რომ სახელმწიფომ რა პირობაც დადო ქვეყნის წინაშე, მოსახლეობის წინაშე არჩევნების დროს, ის უნდა შესრულდეს უპირობოდ და რაც შეიძლება მალე. დიდი მადლობა, გისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით, ქეთევან ქელეჯი ხურციძე, თავისუფალი უნივერსიტეტი. აი, ვისმენდი ბატონ აკაკის და შიგადაშიგ ძალიან მეცინებოდა, იმიტომ რომ დღეს არის საუბარი ჩვენ სიცოცხლეზე. თქვენ პასუხს აგებთ, მე ხვალ ცოცხალი ვიქნები თუ არა, რომ დავიწყო მუშაობა მსგავს ადგილებში. იცით რა არის ძალიან რთულია. ძალიან რთულია, როცა ყოველდღე იღუპება ამდენი ადამიანი და გინდათ რომ რეალურად შევხედოთ ამ ყველაფერს და დავხუჭოთ თვალები ამ ყველაფერზე. არ არის დღეს არც 10 წლის შემდეგ არ უნდა დაიწყოს ეს არც გუშინ არ უნდა დაწყებულიყო დღეს და ამ წამსვე უნდა დაიწყოს ყველაფერი უნდა დაიწყოს ამის გამოსწორება რაც რამდენადაც და როგორც არ უნდა დაგიჯდეთ უნდა გაამკაცროთ უნდა შეხვიდეთ ყველა კომპანიაში ეს არ არის მარტო კომპანიების ეს არის მარტო კომპანიებს ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება რომ დაიცვას ჩვენი სიცოცხლე, დაიცვას ჩვენი მამების, თუნდაც ბიძების, მეგობრების და ახლობლების, იმიტომ რომ ხალხი რეალურად იღუპება. 10 წლის შემდეგ არ ვიცი, დარჩება, განავინმე, იქნება რამე სამუშაო. თუ გინდათ ბატონო აკაკი, ჩვენ ხვალვე გავიაროთ თბილისის ქუჩებში და მივიდეთ მშენებლობებზე, დაზღვევის გარეშე მუშაობენ მუშები, დაზღვევის გარეშე და რა იცით უბრალოდ ხვალ თუ არ მოკვდებიან, თუ არ ჩამოვარდნენ აი უბრალოდ სამარცხვინო ეგეთი სიტუაცია, ამდენი მშენებლობა და ამდენი უბრალოდ გარდაცვლილი ადამიანი, არაფრის გამო, ხელფასის გამო და კაპიკების გამო. დიდი მადლობა კიდევ. ისმენთ. მოგესალმებით, თამარ ბრეგვაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის ფაკულტეტის პირველი კურსის სტუდენტი. შევეხეთ
ტყიბულის და ჭიათურის თემას და ზოგადად ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც დღევანდელი ჩვენი განხილვის თემა ასე აქტუალურად დგას, სწორედ ამ საკითხებთან არის კავშირში. და სამწუხაროდ არაერთი ასეთი ფაქტის გახსენება შეგვიძლია. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 2018 წელს იანვარში 2 ადამიანი მსგავსი დარღვევების გამო გარდაიცვალა და 4 ადამიანი საკმაოდ მძიმედ დაშავდა. თუმცა ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს არის მხოლოდ ფიქსირებული მონაცემები. რეალური სურათი შესაძლოა კიდევ უფრო მძიმე ყოფილიყო. 2017 წელს კიდევ უფრო სავალალო ტენდენცია შეინიშნებოდა ასევე წინა წლებთან შედარებით და 2018 წელთან შედარებით. აუდიტორიაში შევამჩნია, რომ საკმაოდ პესიმისტურად და ცუდად არიან განწყობილები იმ რეგულაციების მიმართ, რომელიც განხორციელდა. ჩემი აზრით, რეგულაციების გამკაცრება ძალიან კარგია და მგონია, რომ ეს ყველაფერი დღევანდელ სურათს აუცილებლად შეცვლის და ხვალ გვექნება უკეთესი მომავალი. მთავარია, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად სწრაფად ვიმოქმედოთ და იმედი მაქვს, რომ სურათი უკეთესია. დიდი მადლობა. გისმენთ. მერკული უნივერსიტეტის სტუდენტი ლევან კოპალეიშვილი. ფაქტობრივი აღსრულების პრობლემა რო არის, ეს ყველასთვის ცნობილია და ეს არა მარტო საქართველოში, ბევრ განვითარებულ ქვეყანაში არის დამდგარი ეს საკითხი. ასევე ნახსენები იყო პოლიტიკური ნება და ჩემი აზრით პოლიტიკური ნება არ იქნება არასოდეს სახელმწიფოში, სადაც ასეთი დაბალი დონეა პოლიტიკური კულტურისა და საზოგადოებრივი კულტურის, რომელიც არაცნობიერებს იმას, რომ ცხოვრობს დემოკრატიულ რესპუბლიკაში და არაცნობიერებს იმას, რომ მას მოქალაქეებს აქვთ იმპერატიული უფლება, რომ მოსთხოვონ სახელმწიფოს, რომ შეასრულონ მათი მონათხოვარი და პირველი ნაბიჯი ალბათ საზოგადოებისთვის იქნება ზუსტად ის, რომ გააცნობიეროს თუ რა არის სახელმწიფოსთვის კარგი და ასევე ხელისუფლებამაც გააცნობიეროს ის, რა ვალდებულებები იკისრა, რისთვის მოვიდა და რა უნდა გააკეთოს. მადლობა, გისმენთ. მოგესალმებით. მამუკა ჯუღელი. მიკროფონი იქით გადააწყვეტეთ, ხო? მამუკა ჯუღელი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი, თუმცა დღეს წარმოადგენს საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდულ ორგანიზაციას და სტატისტიკა ის სავალალო სტატისტიკა კიდევ უფრო თქვათ ძაფრად რა ვქოთ რა მარტო მაგალითს მოვიყვან 2008 წლის აგვისტოს ომში ხალხო დაიღუპა 408 ადამიანი 2010 წლიდან 2018 წლის ჩათვლით 418 დაღუპული მუშა ყავს საწარმოო პროცესის დროს ანუ ომში უფრო ნაკლები ადამიანი გვეღუპება ვიდრე სამუშაოს დროს ეს არის ძალიან ძაფრი სტატისტიკა და დღეს ბატონი აკაკი ხო არც ერთ საკითხზე არ იღებს პასუხისმგებლობას, ყველას დააბრალა და ყველაფერს გადააბრალა სასამართლო სისტემას, მუშებს დააბრალა თვითონ რომ თურმე აი არ უნდა გასწირან, არ უნდა იმუშაონ ისეთ მძიმე პირობებში, თვითონ უნდა მოითხოვონ, რომ არ იმუშაონ ასეთ მძიმე პირობებში და უკაცრავად ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ ღატაკ ქვეყანაში, სადაც თუ არ გინდა მუშაობა, მაშინ უნდა წახვიდეს სამსახურიდან და ადამიანებს არ აქვთ იმის ფუფუნება დღეს, რომ საკუთარი ოჯახები არჩინონ და არჩიონ სამსახურები, აქ არ მომწონს სამუშაო პირობები და იქ წავიდე. სწორედ ამიტომ არის სახელმწიფოს რეგულაციების საჭირო. სწორედ ეს დღეს სავალალო სტატისტიკა რაც გვაქვს, სწორედ ეს არის შედეგი თავისუფალი ბაზრისა. ვამბობთ რომ რაღაც რეგულაციები გვაქვს, მაგრამ რეალურად ეს არის თავისუფალი ბაზრის შედეგი, იმიტომ რომ ეს რეგულაციები დღეს არ სრულდება, არც ერთი რეგულაცია არ სრულდება. და 40 შრომის ინსპექტორი ხო არსებობს ქვეყანაში და ქალაქის ცენტრში აგვიშენდა პანორამა თბილისი ისე რომ არ იყო შემოწმებული ორი მუშა დაიღუპა და ზუსტად რამოდენიმე დღით ადრე მე თვითონ გადავიღე ფოტო და ატურთულიც მქონდა Facebook-ზე მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს მქონდა ყავდა მონიშნული რომ ენახათ რომ იქ მიმდინარეობდა სამუშაო პროცესები ნორმების დარღვევით მაგრამ რეაგირება არ ყოფილა ამაზე და უბრალოდ უნდა ვთქვათ რომ რამდენიმე დღის წინ მომხდარ ამბავს. კი, რამდენიმე დღის წინ მომხდარ ამბავს. უბრალოდ დაახლოებით 2 ცხადია სამწუხარო ამბავი იყო, მაგრამ დაღუპულები არ არის. ხო, დაშავებულები, ხო, დაშავებულები. ანუ თუმცა ეს შედეგი არ დადგებოდა დროული რეაგირება რომ მომხდარიყო. დიდი მადლობა. უბრალოდ დავამთავრებ რა მინდა ასევე დავანონს რომ იქ გაგაჟღერდა ასევე აქ საზოგადოებაში რომ საზოგადოება აქტიურად უნდა ჩაერთოს ამ პრობლემის მოგვარების პროცესში და საზოგადოებამ აქტიურად უნდა დაიწყოს ლაპარაკი მათ შორის თვითონ დასაქმებულებმაცო და ზუსტადაც პოლიტიკური პარტიები არასამთავრობო ორგანიზაციები არიან ის ადამიანები რომლებიც აჟღერებენ დასაქმებულის მოთხოვნებს იმიტომ რომ ისინი არ გამოგდონ სამსახურებიდან და დიდი მადლობა. უცებ დავამთავრებ ზუსტად იმიტომ რომ ესეთი პრობლემები კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ დავანონსებ აქ რომ ანუ შაბათს ახალგაზრდა ლეიბორისტები ზუსტად კიდევ ერთხელ გავმართავთ საპროტესტო აქციას ჯანდაცვის სამინისტროსთან სადაც კიდევ ერთხელ მოვითხოვთ შრომითი რეგულაციების გამკაცრებას და იმედი მაქვს რომ თქვენს შემოგვიერთდებით.
სათქონდათ თქვენ გქონდათ მიკროფონი, ხო? მოგესალმებით, მე ვარ ნასესაძე ახალქალაქიდან, ჯიპა უნივერსიტეტის სტუდენტი, პირველი კურსელი. ბევრჯერ იყო კითხვა შრომის უსაფრთხოების კოდექსის შესახებ. შრომის უსაფრთხოების კოდექსი არის ახალი შემოსული კანონი, რომლის აღსრულება ძალიან რთულია საქართველოსთვის, იმიტომ რომ განათლების დონე არის დაბალი. ამ კანონის აღსრულებას არ სჭირდება 1 წელი, 2 წელი, ამას სჭირდება ძალიან დიდი დრო. იმისათვის, რომ ამ კანონის მოთხოვნები დავაკმაყოფილოთ. და რა თქმა უნდა, განათლება. არის კი შემოსული ის კურსები 120 საათიანი, რომელსაც გადიან დასაქმებული პირები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არ ყოფნის მათ, იმიტომ რომ შრომის უსაფრთხოება არის ძალიან საპასუხისმგებლო და ძალიან რთული პროცესია, იმიტომ რომ აი ადამიანების სიცოცხლესთან გვაქვს ჩვენ საქმე. ამიტომაც შრომის უსაფრთხოებას ძალიან დიდი დრო სჭირდება რომ განავითაროთ საქართველოში და მუდმივი განვითარება სჭირდება მას. დიდი მადლობა. იქ რომ მიაწოდოთ თუ შეიძლება, რამდენიმე პასუხი უნდა ავიღო და უნდა დავამთავროთ გადაცემა თუ შეიძლება გისმენთ. მოგესალმებით, მე ვარ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტი. საქართველოს უახლოეს ისტორიაში და განსაკუთრებით 2 წლის განმავლობაში ეს საკითხი საკმაოდ აქტუალურად დგას. შრომითი ურთიერთობები და ამ ურთიერთობიდან წამოსული პრობლემები. მე ამ საკითხში პასუხისმგებლობას თანაბრად ვაკისრებს სამ სუბიექტს, როგორც სახელმწიფოს, ასევე დამსაქმებელს და დასაქმებელს. სახელმწიფოს იმიტომ რომ ის ვერ ახორციელებს ეფექტურ კონტროლს, დამსაქმებელს იმიტომ რომ ის დასაქმებელს თავაზობს საკმაოდ არარეალურ და ცუდ პირობებს და დასაქმებელს იმიტომ რომ ის დამსაქმებელს თანხმდება სამუშაო სამსახურზე ის რომ არ ეცნობა მის უფლებებსა და მოვალეობებს და ხელშეკრულებას ისე აწერს ხელს რომ მის შინაარსი არ აქვს წარმოქმნა. თუმცა მე არ ვიცი სხვა რა გამოსავალი აქვს დასაქმების მაძიებელს. გისმენთ? მოგესალმებით, მე ვარ მარია მობოლაძე, იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი. როგორც ხედავთ, კვლავ თანხმდებით იმაზე, რომ მხოლოდ საკანონმდებლო ღონისძიებები არ არის საკმარისი და აუცილებელი აღსრულების მექანიზმის გაზრდა და როდესაც მაგალითად ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ უნდა ვიყოთ მინიმუმ 20 წელიწადში, თქვათ, განვითარებული ქვეყანა, არა მხოლოდ თქვათ ან სახელმწიფო ჩარევა უნდა მოხდეს, უნდა გაძლიერდეს საზოგადოების როლიც ამ პრობლემის აღმოფხვრაში. მე პირადად სრულად ვიზიარებ ახალი საქართველოს ერთ-ერთ იდეას, რომ შეიქმნას, თქვათ, ელექტრონული პლატფორმა, სადაც, თქვათ, მოქალაქე, მაგალითად პირადად მე როდესაც დავინახავ დარღვევას, რომ მუშაობ, თქვათ, შესაბამისი ეკიპირების გარეშე მუშაობ, შემიძლია გადავიღო ფოტო, გავაგზავნო ამ, თქვათ, ვებგვერდზე და ამით აღმოიფხვრას ეს პრობლემა და გარდა ამისა, კიდევ ერთი კითხვა მაქვს. რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, 2019 წლის 1 მაისს იგეგმება საკომიტეტო მოსმენა შრომითი უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით და ეს მოსმენა არის დახურული. როდესაც საზოგადოებრივი ინტერესი ასეთი მაღალია, რატომ არ გვაქვს უფლება, რომ შესაბამისი თქვათ ადამიანები, პირები ჩაერთონ ამ პროცესში და დასვან ლეგიტიმური შეკითხვები. კი ბატონო, ეს მიკროფონი აი გოგონას რომ მიაწოდოთ თქვენ და უნდა გავასრულოთ გადაცემა. გისმენთ, მოკლედ რომ გითხრათ. მოგესალმებით, პირველ რიგში თორნიკე ავალიშვილი, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის პირველ კურსელი. როგორც თქვენ მონოლოგში ახსენეთ, დაახლოებით 400-მდე ადამიანია დაღუპული 2011 წლიდან 2018-მდე და კიდევ ამ წინა დღეებში დაემატა კიდევ ამას 2 ადამიანი და მე ზოგადად კითხვა მაქვს, აი ბატონ ზაზასთან თუ ასე აკაკისთან. აი ზოგადად რატომ დაჭირდა ქართულ ოცნებას იმის გასაანალიზებლად 7 წელი დაახლოებით, რომ უფრო მკაცრი რეგულაციებია შემოსატანი. და როგორც ვიცით, საკანონმდებლო ორგანოს თვითონ აქვს ბერკეტები, რომ თვითონ ეს კანონი, რომელიც უნდა მიიღოს, შეუძლია მიუთითოს და გაუკეთოს ჩანართი, რომ ეს კანონი ძალაში შევიდეს გამოცემისთანავე და არა 1 წლის შემდეგ. ანუ ეს 1 წელი ძალიან ბევრ შვება, როდესაც საქმე ეხება ადამიანს. შესულია ძალაში, მე უბრალოდ გეტყვით, რომ შესულია ძალაში მაღალი რისკის მქონე საწარმოებისთვის ის არ არის შესული ყველა სხვა დანარჩენისთვის და შედის 1 სექტემბრით. და ჩემი აზრით მაღალი რისკის საწარმოებები გასაგებია, თუმცა აქ აქცენტი არ უნდა გავაკეთოთ მხოლოდ ფიზიკურ ზიანზე, ვინაიდან დასაქმებულის მორალურ ზიანსაც გისმენთ. ოდნავ საფრთხე არის. ნინო სუდაძე, შრომის უსაფრთხოების და გარემოს დაცვის ტექნოლოგიების ფილმისთვის არის სტუდენტი, ჯიპა სტუდენტი გახლავარ და დიდი ხანია. ბატონ აკაკი, მოვალ თქვენთან. დიდი ხანია გისმენით და გაიჟღერა რამდენიმე არაკომპეტენტურმა აზრმა, ვინაიდან და რადგანაც ამ სფეროში არ არიან ღრმად ჩახედულები ძალიან ბევრი. თუნდაც ის რომ კანონის მიმართ არის ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება, ვერ დაგეთანხმებით, რადგან აქ ამ დღემდე არ არსებობდა საქართველოში კანონი და ეს არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოში. და ეს არის ერთადერთი ბერკეტი და ერთადერთი ხელში ჩასაჭიდი რაღაც, რასაც
ჩვენ მოვკიდებთ ხელს და ვიმსჯერებთ ამ კანონის მიხედვით და გაიჟღერა ისეთმა აზრმა, რომ ამ კანონის შემოღების შემდეგ თითქოს გაორმაგდა დაზარალებულთა რიცხვმა. ასეა, ანუ პირველი იყო ესეთი აზრი, ვერ დავეთანხმები, რადგან ის ფაქტი, რომ დასაქმებულები შავდებოდნენ სამუშაო შესრულების დროს აქამდე ითვლებოდა თითქოს ნორმად. ახლა დავიწყეთ ჩვენ ამ თემაზე საუბარი და ის ფაქტი, რომ სახელმწიფო ზუსტადაც ყურადღებას აქცევს ამ თემას, ზუსტად ის ფაქტია, რომ ჩვენ აქვს ხედვართ და დღესდღეობით ამაზე ვსჯელობთ. მეორე, რასაც მინდა რომ ვუპასუხო, რატომ არიღებს ხმას დასაქმებული. ჩემი აზრით, იმიტომ, რომ დასაქმებულებმა დღეს არ იციან, რომ მათ აქვთ უფლება განაცხადონ უარი ისეთი სამუშაოს შესრულებაზე, რომელიც მათ სიცოცხლის დაჯანმრთელობა შეუქმნის საფრთხეს და შესაბამისად არ აქვს დამსაქმების უფლება გაათავისუფლოს ან შეავიწროვოს ის, თუ მან განაცხადა უარი. მადლობთ. ბატონ აკაკი, ცხადია თქვენ ბოლო სიტყვა. თუ შეიძლება რომ მოკლედ გითხრათ, მე რამდენიმე საკითხი მაქვს, რომელზეც მინდა ესეთი დამაზუსტებელი პასუხები. უფლებრივი ნაწილის საკითხი თუ იგეგმება რომ მიეცეს ინსპექტირებას, რამდენად არის დღეს, რამდენად შეიძლება კომპანიების მყისიერი ინსპექტირება, ანუ იმ რეალობის გაგება თუ რა მდგომარეობაში არის ჩვენი კომპანიები, რამდენად აკმაყოფილებენ ისინი იმ სტანდარტს, რომელსაც მათ უწესებთ, მათ შორის ჩვენი კანონი. დაზღვევის ელემენტი იყო ნახსენები, არსებობს მე რამდენადაც ვიცი სიცოცხლის დაზღვევა, თუმცა გაჩნდა პრობლემა, როდესაც სიცოცხლე დაუზღვიეს ადამიანებს კომპანიებში, მათ შეუჩერდათ საყოველთაო და ჯანდაცვის პროგრამაში მონაწილეობა და აქ როგორ არის საქმე. თუ შეიძლება პირველი, რატო გუშინ არა, 6 წელს წინ არა, ვერ გეტყვით, ჩვენთვის კარგი იქნება, რომ ბრალდრე მიგვიღო ეს კანონმდებლობა. ჩვენ რაც მოვედით ამ მოწვევის პარლამენტში და მეგახვალ კომიტეტის თავმჯდომარე, პირველი დღიდან ამ კანონმდებლობას დავიწყეთ მუშაობა და დღეს დიდი დისკუსიების მერე, ძალიან ცხოველი დისკუსიების მერე დამსაქმებულებთან, დასაქმებულებთან ყველა ამ დაინტერესებული მხარის მონაწილეობით მივიღეთ ის კანონი, რაც გვაქვს. დამარწმუნეთ, ძალიან კარგი კანონი გვაქვს, რაც შეეხება შრომის უსაფრთხოებას. უნდა ეხლა ახსრულება, დიდი იმედი მაქვს, რომ შესაძლებლობა მაქსიმალურად სწრაფად შეიქმნება. ჩვენი კომიტეტის მხრიდან მაქსიმალურად ზეწოლა, ცუდი სიტყვა შეიძლება, მაგრამ მაქსიმალურად ხარდაჭერა ხდება აღმასრულებელი ხელისუფლების, რომ ჩქარა შეიქმნას ეს ინსპექცია, 25 ინსპექტორი იყო, დაემატა ახლა 15, კიდე წლის ბოლომდე უნდა დაემატოს და მე იმედი მაქვს, რომ მომავალს უკვე 90 გვეყოლება კვალიფიციური ინსპექტორზეა საუბარი, თორე ადამიანის აყვანა დღესვე შეიძლება, მაგრამ მათ მომზადება ჭირდებათ ძალიან სერიოზული, რომ გაერკვენ სწორედ შრომის უსაფრთხოების სტანდარტებში, რომ ეს გააკეთო. ეს ერთი. მეორე, კურსები, რაზეც აი კითხვა, ძალიან სწორია და დღეს ძირითადი ხერხემალი ამ კანონის აღსრულების არის დაკისრებული თვითონ დამსაქმებულებზე. მათ უნდა უზრუნველყოფნის, რომ შექმნა შესაბამისი სამსახურები თავიანთ, ასე ვთქვათ, დაწესებულებებში და გაატარონ დასაქმებულები შრომის უსაფრთხოების სტანდარტებზე განათლებაზე. დაზადღოების კომპანია რეალური შუამავალია და კარგი საბაზრო მექანიზმია დამატებით გარანტი კიდევ რომ შედაიცვა შრომის უსაფრთხოების სტანდარტები. ჩვენ ახლა დავაკისრეთ, პრობლემა იყო ის, რომ ძალიან მცირე დაზღვევაზე და კომპენსაციაზე ხდებოდა, ფორმალურად ხდებოდა კანონის მოთხოვნის შესრულება, ახალი კანონით დაევალა მთავრობას და უახლოეს მომავალში გამოსცემს დადგენილებას, სადაც ძალიან მკაფიოდ განისაზღვრება პარამეტრები, რამდენი უნდა გადაუხადოს, ასე ვთქვათ, ერთი მხრივ ძალიან დიდი ხარჯი რომ არ იყოს ბიზნესზე და არ დაკარგოს საერთოდ ის სამუშაო ადგილი არ შეამციროს და მეორე მხრივ ისეთი კომპენსაცია ან შესაბამისი შეღავათი მიიღოს დაზღვევის შედეგად, როცა დაუზიანდება ჯანმრთელობა ან ოჯახმა მიიღოს შეღავათი, რომ ღირდეს, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში იყოს სერიოზული მხარდაჭერა. ეს მეორე თემა. მესამე, რაც შეეხება შრომის უფლებებს. ეხლა მიდის ჩვენთან სერიოზული სამუშაო, ჩვენ ყავს შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტი ჩართული ამ თემაში, რომ უკვე მაქსიმუმ შემოდგომისთვის ახალი ინიციატივა შევიტანონ, სადაც განსაზღვრავად კონკრეტულად როგორ მოხდება უფლებების მიმართებაში შრომის ინსპექციის როლის ასევე დამატებით განსაზღვრა. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ჯერ ვამბობთ იმას, რომ უსაფრთხოების ისინი ვერ უკონტროლებიათ, ჯერჯერობით ინსტიტუციონალურად და ეხლა დამატებით კიდე ახალი ფუნქციების დაკისრება, უნდა ძალიან გონივრულად გავაკეთოთ, რომ დისკრედიტაცია არ გაუკეთოთ არც შრომის უსაფრთხოების კანონს და არც იმას, რომ შრომის უფლებების ახსრულებაზე ინსპექციამ ასევე აიღო ეს ვალდებულება. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ
პრომკავშირების დაგვეხმარება იმაში, რომ ეს ყველაფერი მივიდეთ. ჩვენი მხრიდან მზადა ვარ და ჩვენ კონსტიტუციას ჩავწეროთ, რომ პრომკავშირებზე უნდა იყოს ორგანული კანონი და მზადა ვართ გადავაკეთეთ სტატუსი, მაგრამ ვიცი რომ ცვლილებები ჭირდება და კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა რომ გავაკეთოთ. შრომის ინსპექციაში აუცილებლად ჩვენ ახლა ცალკე სიტყვად ჩამოყალიბდება და იქნება მათ წარმომადგენლობა პროფესიული კავშირების, რომ მაქსიმალური მიუკერძობლება და ისე როგორც დამსაქმებლები სახელმწიფოს რომ მიუკერძებლობა იყოს შრომის ინსპექტორების განსაზღვრული. ასე რომ ბევრი რაღაცა და ახსულების თემაზე მე ჩვენი კომიტეტი არ აკეთებს, ადამიანის უფლებათა კომიტეტი აკეთებს. ჩვენ ყოველთვის ღია მოსვენები გვაქვს, მე რაც ვიცი, ეს არის უბრალოდ თემატური წინასწარი მოსვენა. აუცილებლად 2 თვის განმავლობაში იქნება საჯარო მოსვენები შრომის უსაფრთხოების კანონის ახსულების თემაზე. სადაც ყველა მსურველს ექნება საშუალება რომ დაესწროს ეს ინგლისის პარლამენტის ახალი სადამხელო მექანიზმი არის, ეგრეთ წოდებული თემატური მოკვლევა და კანონის ახსულების კონტროლი, რომელიც ჩვენთვისაც ახალია და შევეცდებით რომ მაქსიმალურად გამოვიკვლიოთ, რატო არ სრულდება თუ რა მიზნების დავისახეთ ის მიზნები, თუ არის რამე ხარვეზი, როგორ გამოვასწოროთ და ეს გავაკეთოთ და საზოგადოების მონაწილეობა ამაში და ახალგაზრდების ხარდაჭერა და ძალიან მიხარია, რომ ესე აქტიურად ინტერესდებით ამ თემები და მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. ეს 10 წლის მერე და 20 წლის მერე დღეს ვაკეთებთ ამას ყველაფერს, ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ შენებლობებზე ჩვენ რო ბოლოს გამკაცრებულ რეგულაციებს მივიღეთ ხალხის ქალაქის მერის ინიციატივით და მე გვინდა რომ სხვა ქალაქებში ჩვენ ძალიან გადავაცილეთ დროს. ხო და მას მერე კეთრად არის შემცირებული ტრავმატიზმი სამშენებლო ობიექტებზე. მათ შორის თუ სადმე ნახავთ რომ ვინმე არის დღეს თუ შეგიძლიათ ცხელხაზზე და შრომის ინსპექციის ვებ გვერდზე ატვირთოთ სამინისტროსი ეს ფოტოსურათები და მყისიერი რეაგირება იქნები დამარწმუნდათ რა. არ გვჭირდება ახალი საქართველოს ინიციატივები. დღესვე არის ცხელი ხაზი არსებობს, სადაც ასევე შესაძლებელია ამის რეაგირება. დიდი მადლობა. მეგობრებო, დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, ამ თემის განხილვისთვის. ცხადია, შესაძლოა 1 საათი არ იყოს საკმარისი ყველა ასპექტის შეხებისთვის და ყველას იმისთვის, რომ ყველას მოგეცეთ შესაძლებლობა თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ. მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს არ ვართ ეთერში და შევხვდებით ერთმანეთს 2 მაისს 22 საათზე პირველ არხზე, პირველ აუდიტორიაში. კარგად ბრძანდებოდეთ.